შაბათის ეთერმა მოიპოვა მტკიცებულებები დოკუმენტაცია, როგორ გადაუფორმა რუსმა პიარ ტექნოლოგმა ალეკო ყორანაშვილს, პრემიერ-მინისტრის ბიძაშვილს ორი კომპანია ერთლარად. ცხადია გაჩნდა კითხვები, რა კავშირი შეიძლებოდა ყოფილიყო ყორანაშვილსა და პიარ ტექნოლოგს შორის, რომელიც რუსეთში მოღვაწეობდა და მაშინ საქართველოს მოქალაქეობაც კი არ ჰქონდა და აქვე ჩნდება ეჭვები, რომ ირაკლი ღარიბაშვილს აქვს სწორედ რუსეთთან კავშირები, მათ შორის ბიზნეს ინტერესები და შესაბამისად სწორედ მისთვის იყო საჩუქარი აღნიშნული კომპანიები გადმოფორმებული ერთლარად და არა მისი ბიძაშვილისთვის ალეკო ყორანაშვილისთვის. ოპოზიცია ამბობს, რომ იმ ათობით ბიზნესთან დაკავშირებით, რომელიც ყორანაშვილის სახელზე ირიცხება საჯარო რეესტრში, უნდა დაინტერესდეს ანტიკორუფციული სააგენტო, რადგან რეალურად ეს არის ფიქტიური გაფორმება ალეკო ყორანაშვილს და სინამდვილეში მათ ირაკლი ღარიბაშვილი მართავს, თუმცა აქ უკვე ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რომ საქმეში ჩაერთოს კონტრდაზვერვა და სწორედ მათ დაადგინონ, რა კავშირები არის ირაკლი ღარიბაშვილსა და რუს პიარ ტექნოლოგს შორის, რომელიც წლების განმავლობაში ერთიანი რუსეთისთვის, იმ პარტიისთვის, რომელიც არის ვლადიმერ პუტინის მმართველი გუნდი, მუშაობდა. აქვს თუ არა მას რუსული კონტაქტები, არის მიამიტური შეკითხვა, იმიტომ რომ რუსული ხელისუფლების მსახურებაში მყოფი პარტიის თავარ პირს, პრემიერ-მინისტრს, რომ არ ჰქონდეს რუსული კავშირები, რუსული ბიზნეს საქმეები, რიგი ანგარიშვალდებულება რუსულ სივრცეებთან, ეკონომიკურ წრეებთან, რა თქმა უნდა პოლიტიკურ წრეებთან, ეს იქნებოდა წარმოუდგენელი. ადამიანები ირაკლი ღარიბაშვილის გარშემო გამდიდრდნენ, როცა მათ არაფერი არ გააჩნდათ ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობამდე და ეს კიდევ კორუფციის და რაღაც პოლიტიკური გაუგებრობის ახალი მიგნება შეიძლება იყოს. არა მარტო ანტიკორუფციული სამსახური უნდა ინტერესდებოდეს ამ ფაქტით, ხომ არ არის ეს სინამდვილეში ღარიბაშვილის ბიზნესები, რომელიც ფიქტიურად აქვს გადაფორმებული მის უახლოეს ნათესავზე, არამედ ასევე კონდაზვერი სამსახური უნდა ინტერესდებოდეს, იმიტომ რომ პუტინის მმართველი პარტიის ეძენა რასიას პიარ ტექნოლოგი ნიშნავს იმას, რომ ის არის პირდაპირ გადაფსკვნილი FSB-ზე და მისი პროპაგანდისტული მანქანებით ხელმძღვანელობენ და მართავენ ხოლმე ისინი ეძენა რასიას საარჩევნო კამპანიას და როდესაც ეს ადამიანი კავშირია პრემიერ-მინისტრის უახლოეს ნათესავთან, ეს უნდა იყოს დამატებითი შესწავლის საფუძველი. ირაკლი ღარიბაშვილის ახლო გარემოცვა და ოჯახი რომ გამდიდრდა მას შემდეგ, რაც პრემიერი თანამდებობებზე დაინიშნა, ეს არ ახალია. ამაზე ოპოზიცია უკვე დიდი ხანია საუბრობს და არაერთი ჟურნალისტური გამოძიება არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით, ცნობილია კახურ კლანთან დაკავშირებითაც, თუმცა ახალი ჟურნალისტური გამოძიება ცხადყოფს, რომ შიდა ქართლსაც ყავს არაფორმალური მმართველი, ეს არის ირაკლი ღარიბაშვილის ბიძა, ალეკო ყორანაშვილის მამა, რამაზ ყორანაშვილი, სწორედ ის იღებს ყველა იმ გადაწყვეტილებას, რომელიც შიდა ქართლ მიიღება მათ შორის ბიზნეს საქმიანობასთან დაკავშირებით და მისი შუამდგომლობით დეპუტატებიც კი შეყავს ქართულ ოცნებას პარლამენტში.